მოგესალმებით. მე ვახში ჟვანია, ბატონი კოტე კემულარია. ვინ ჩვენ გვიყურებთ ალბათ ხართ საქმის კურსში. ბატონი კოტეს აქვს თავისი საავტორო გადაცემა, დღეს ის ჩემი სტუმარია. დიდი მადლობა ბატონო კოტე, რომ მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით ტელემოყურებელს. ხევანდელ ჩემს აი ამ გადაცემას შეიძლება ასე ვთქვათ ექსპერიმენტულ ხასიათს ატარებს. და აი ამ პირველ გადაცემაში, აი ამ სახის პირველ გადაცემაში ეს შემთხვევით არ იყო, რომ თქვენ მოგიწვიეთ, იმიტომ რომ თქვენი პროფესიით, თქვენი გავლილი გზით ყველაზე უფრო უკეთ უნდა ესმოდეს და გესმით ვიცი ის პრობლემა, რომელზედაც დღეს მე მინდა გავამახვილო ყურადღება. ჩვენ ყველა მივეჩვიეთ კრიტიკას. აი ჩვენ არ მოგწონდა შევარდნაძე, არ მოგწონდა სააკაშვილი, არ მოგწონს ახლა ბიძინა და აი მე როგორც მართვის სპეციალისტი, მე ხო ჩემი სისტემა მაქვს რაღაც ამოცანის დასმის და მერე მისი გადაჭრის. აი დიდი ხანია ვფიქრობ იმაზე, რომ ის არ ვარგა, ის არ ვარგა, ის არ ვარგა, ვინ ივარგებს? აი პირველი კითხვა იქნება ასეთი. როგორ ფიქრობთ თქვენ, აი იმ ნაწილში რასიც ვაკრიტიკებთ და ვაკრიტიკებთ ძირითადად იმაში, რომ უსამართლოდ მართავენ, ესე იგი კორუფციას აქვს ადგილი და ნეპოტიზმს აქვს ადგილი. ეს მათ ხელს უშლის, რომ იყვნენ სამართლიანები და მათი მოქმედება იყოს გამართლებული. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, შეიძლება საერთოდ მოიძებნოს ისეთი ადამიანი და მით უმეტეს ჯგუფი ადამიანების, რომლებიც არ გაიმეორებენ არც ერთ ამათ დასახელებული ადამიანების მიერ ჩადენილ ცოდვებს? ძალიან საინტერესო კითხვა და არსებით ის ბატონო ვახში. აი რადგან თქვენ ძალიან გამოცდილი ადამიანი წამდებით და ჩვენ ბევრი გვისაუბრია ამაზე და მართლა თავისთავად არის ხელოვნება და რა თქმა უნდა, ვინც ამაში სწორად არის დახელოვნებული, ის შეუცვლელია ფაქტიურად აი სახელმწიფოებრივი ინსტიტუტების სწორად დაგეგმარებაში და აი ხა მივადგებ სწორედ იმასაც მინდა თქვენი კითხვის პასუხის ესე თავადი წანამძღვარი იყოს, ეს არის სისტემა. ანუ მთლად იმედი იმაზე, რომ ეს ადამიანი კარგია, ან ეს პერსონა უკეთესი იქნება ამ თანამდებობაზე, ან ეს პერსონა შეებრძოლება აი მახინჯ მოვლენებს, განსაკუთრებით ამ კორუფციულს, აი ისაც ვაწუხებთ ჩვენ და აწუხებს ძალიან ბევრ სახელმწიფოს. აქ კაცობრიობა მივიდა ერთ საკმაოდ ალბათ ხშირად გესმით თქვენს, ეს ჩვენი იურისტებისთვის ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი პოსტულატია, მაგრამ თქვენ როგორც მართვის სპეციალისტი, ეს არის აი ლათინურ rule of law, ეს სიტყვასიტყვის ჟღერს როგორც კანონებით მართვა, კანონი მართავს და ანუ ქართულ შესატყვისებაში ხმარობენ როგორც კანონის უზენაესობა. და რას ნიშნავს ეს? ესე იგი ესეთი ტერმინიც გისდევს ამასთან, რაც შეიძლება მცირე სახელმწიფო. ანუ შემცირებას აი ამ კადრების, ოდნობის, რიცხვის, სახელმწიფო მოსამსახურეთა, რაც შეიძლება მინიმუმად ეთაყვანა მით უმეტეს ახლა როცა ხელოვნური ინტელექტი გაჩნდა და უკვე ვიცით, რომ შეიძლება ხვალ მინისტრის მოადგილეები და თვითონ მინისტრები გახდეთ და შეცვალოს ამ ხელოვნური ინტელექტის დაკომპლექტებულმა სპეციალურმა აპარატებმა, აი ასეთ ვითარებაში ავიღოთ ყველაზე მთავარი რაც აწუხებს ხალხს, აი აზადას ჩვენთვის უყვართ ახლა, ხო? ბიუჯეტი. ბიუჯეტის დაგეგმარება, მე მისი სწორად განაწილება და ეს ბიუჯეტი მივიდეს იქ ყოველი
ცენტრი თეთრი არის დაგეგმილი. იქ ხო პირდაპირ წერია, რაც უნდა მოხმარდეს, ხო? ბავშვს სოციალურ დაუცველს, განვითარებას, ამის განვითარებას, იმ პოლიტიკის, მედიცინას და ასე შემდეგ. აი ეს რომ იქ მივიდეს დანიშნულებისაკენ, აი აქ ეს ბიუჯეტი არის კანონი, კონსტიტუციური კანონი, ანუ ისევ უნდა შესრულდეს და ისევ უნდა დაისაჯოს მისი დარღვევის ნებისმიერი, ხო? აი აქ თუ ეს კანონი როგორც თქვით, იქნება ყველაზე უზენაესი. ანუ აი აქ ეს role of law, ეს კანონის უზენაესობა იმუშავებს, მაშინ ჩვენ პიროვნების როლს დავიყვანთ მინიმუმამდე. ფაქტობრივად მან თავიდან ბოლომდე და აი პრემიერის მაგალითად ამ კაბინეტის მეთაურის თავი როლი იქნება შესრულდეს ეს კანონები. კანონების შესრულება. უფრო ზევით ვინც ამ კანონებს ადგენს პარლამენტი, ხო? ანუ პარლამენტი განსაზღვრავს პოლიტიკას, ხო? მიმართულებას. აი იქაც კი შეიძლება იყოს კორუფცია. ანუ კანონი შეიძლება მორგებული იყოს რაღაც კონკრეტულ ადამიანებზე. ესეც არის ჩვენს ინტერესებს თავიდანვე იყოს მორგებული. აი მაგალითად როცა ყიდულობენ სასწრაფო დახმარების მანქანა და არის სიტყვაზე ჩვენთან არის რაღაც საშინელება, არ მინდა სახელები და კონკრეტული ისინი დავსახელო, მაგრამ ყველა ვიცით რომ არის ორი ფირმა, რომელსაც ეს მანქანები, რომელსაც ასეულობით მილიონს გამოყოს ბიუჯეტი, მაგათ აღოს სასწრაფო დახმარების მანქანა. იქ აუცილებლად ჩაწერილია ფირმა, რაღაც განსაკუთრებული პირობები, რომელიც აი კონკრეტულ ფირმას ჩამოყავს, არის სიმაღლე, რაც ფარების განლაგების, ცოტა უტრირებას ვახსენე, მაგრამ კონკრეტულად ისეთი რაღაცა, რომელი ფირმის მანქანებიც იმას შემოყავს, რომ მე რა თქვენ რომ მიიღოთ ამაში მონაწილეობა, უფრო დაბალი ფასი დავზოგოთ ბიუჯეტი და პატიოსნა და წესიერად მიგეთ, არათუ ვერ გავიმარჯვეთ ამ ტენდერში. მონაწილეობასაც არ მიგვიღებიებენ, მოხსნიან, იმიტომ რომ იმ პირობებს, რომელიც ამ ფირმის მორგებული იყო, თავად პარლამენტმა რომ მიიღო ეს კანონი, უკვე აღარ შეესაბამებთ. ამიტომ მე მაგალითად აი ამ კითხვას თქვენ გითხარი, რანაირი ადამიანები მოემსახურებიან უფრო უკეთესად, გადავიტანდი იქით ხარეს, რომ ჯერ ეს უნდა ვისწავლოთ, რომ დღეს თანამედროვე პირობებში კანონები უნდა მართავდნენ, კანონის უზენაესობის პრინციპი, მე ამ კანონის მიღების, ანუ პარლამენტში უნდა მოხდნენ ადამიანები, რომელიც ფაქტობრივად იქნებიან სრული სახალხო კონტროლის ქვეშ. იმიტომ რომ ნახეთ, ხალხს ვინ ეკითხება, დღეს მაგალითად ავიღოთ ქართული პარლამენტი, რომ საქართველოს ლაპარაკობთ, ხო? სავსეა მილიონერები, რომელიც თავიდან ბოლომდე ყველა კორუფციაში გახდოდნენ. სხვანაირად საქართველოს მილიონერს ვერ იშოვ. ეხლა მე მგონი ახალს ისეც არაფერს არ ამბობ, ხო? რით შეიძლება საქართველოში და ეს გახდა ასეულობით მილიონობის პატრონი, რომელიც მათ უკვე უწევიათ თავიანთ ქონების ნუსხაში ეს მილიონები პარლამენტარებს, ხო? რა წერილია ბებიაზე, ბაბუაზე, სიდედრის დეიდა მაჩუკა, რაღაც მამამთილის ძმა და ასე შემდეგ, ხო? აი აქაც ნახეთ, სახელი არ ერქმევა არაფერს. ყოფილი პრემიერი მოხდა ციხეში. 6.5 მილიონი დოლარი ამოუღეს სახლიდან. კორუფციულ დანაშაულში არ არის შეტანილი. ჩვენ გვეუბნება მთავრობა დღევანდელი ეს არ არის თუნდაც კორუფცია. ესე იგი რაღაც გახსოვთ 400-500 მილიონის რაღაც დღგ-ს გაწერა მოახდინეს ოცნების ხალხმა, მაღალი თანამდებობის პირებმა, რაღაც 12 კაცი და ისიც არ არის თუნდაც კორუფცია. ეს კორუფცია არ არის. აბა რა ჯანდაბაა. ტენდერებისგან ვინაიდან აქ ყოველთვის ბატონოში არიან ადამიანები, რომლებიც არიან ვიღაცის ნათესავები. ნეპოტიზმი პირველ რიგში, ანუ კობულეთის მიერ მობზანა ერთმა ყოფილმა, ხო, ჩემს სიძეს მოვიყვანდი თანამდებობაზე, აბა შენ სიძეს ხო არ მოვიყვანდი, ეს არის სახე დღევანდელი ხელისუფლება. ესე იგი ეს სიცხლეშია უკვე გამჟღავნილი. დიახ, და ყველაზე ცუდი თავისთავად ბატონმა ივანიშვილმა ბრძანა ერთ-ერთ თავის ინტერვიუში, თავში, როცა პრემიერი, როცა კითხეს, რომ როგორ არჩევთ კადრებს და შენიშნა, დასაწყისი იყო მახსოვს. აბა ნაცნობზე ავიღებო მიმართულებას, ვისაც ვიცნობო და ვისაც ვენდობი და ასე. ანუ ნეპოტიზმი ეს მენტალური პრობლემაც არის. ხო, შენ არ გესმის ფაქტიურად, რომ კონკურსის გზით შერჩევა მიგიყვანს სწორგადაწყვეტილებამდე, იმიტომ რომ მოვლენ კი შენ არ იცნობ, მაგრამ მოვლენ ადამიანები, რომელიც შეირჩევიან ამ თანამდებობაზე თავის ცენზის განათლებისა და აი ახლა აქ მინდა ჩავერთო.
და საქმე იმაშია რომ იმას არ აქვს მიზნად დასახული რომ იქ აუცილებლად კარგი იყოს თავარი არის მისთვის მოსახერხებელი და მისთვის სასარგებლო იყოს ის კაცი ვისაც ნუ თავშივე მცდარია მაშინ ხო ესე იგი რა თქმა უნდა თავშივე მცდარია მოდით ახლა პატარა ძალიან მოკლე ისტორიული ექსკურსი ჩავატაროთ ესე იგი მე აი ნახე ვინ იყო ყველაზე მდიდარიო და მოკლედ აღმოჩნდა რომ მე მგონი იმ თავისი კურსით ჩინგიზ-ხანს ჰქონდა ყველაზე მეტი იქონება მერე იქ მეორე აიღეს მესამე აიღეს ალექსანდრე მაკედონელს იმდენი არ ჰქონდა ეს და ვიღაცა დაждდა და იანგარიშა ეს ესე იგი ეს ყაჩაღობა წართმევა და ვინც მაღლა დგას იმისთვის მეტი რაოდენობის თანხის ქონა ეს ისტორიულად ჩამოყალიბდა და მოდიოდა ეს კაპიტალიზმის განვითარებამდე და აი ფაქტიურად პირველი ქვეყანა რომელმაც რაღაცნაირად ამას წინააღმდეგობა გაუწია იყო შეერთებული შტატები და მე ვფიქრობ რომ მისი სწრაფი ეკონომიური ზრდა სწორედ ამან განაპირობა რომ იმ ამერიკის დამფუძნებელმა მამებმა კანონის უზენაესობა გამოაცხადეს პირველ რიგში მეორე რიგში ესე იგი ეს არჩევითობა და რაც ყველაზე მთავარია აი თავარი თეზა მაგათი რომ ვერავინ ვერ აცდება სიკვდილს და გადასახადის გადახდას აი კანონი გადასახადის შესახებ რომ ეს იყო ნომერ პირველი კანონი ამან შეძლო ის რომ ეს ქვეყანა გამხდარიყო ძლიერი მაგრამ ის არ გახდა კულტურული და დემოკრატიული ქვეყნები უფრო ევროპაში შეიქმნა და ამას წინ უძღოდა აი ის რა ერქვა იმას გათო ჟან-ჟაკ რუსო და ისინი რო იყვნენ გამანათლებლები ხო და აი ამათ მეტად იმუშავეს მორალზე იმუშავეს ადამიანის სულიერებაზე და ფაქტიურად აქ ევროპაში ჩამოყალიბდა ის წესები რომელიც ესე იგი მერე მართავდა ქვეყანას დღეს ჩვენ ვიცით რომ ევროპაში არის ბევრი სახელმწიფო სადაც უკვე დიდი ხანია ციხეები არ ფუნქციონირებს ვიცით რომ აბსოლუტურად არ არის კორუფცია მაგალითად დანიაში არ არის კორუფცია თითქმის შვეიცარიაში შვედეთში ფინეთში ნორვეგიაში ისლანდიაში და ასე შემდეგ და მე როგორც აი რაღაც საქმიანობას ვეწეოდი ჩაის იოდით გამდიდრებაზე და იქ რაღაც კვლევები ჩავატარეთ და აღმოვაჩინე რომ 10 საუკეთესო ქვეყანა სოფლიოში რომელიც ყველა რეიტინგში პირველ ათეულშია ну ეს პირველი ათეულის ქვეყნები ცვლიან ადგილებს ერთმანეთში მაგრამ ათეულიდან არც ერთი არ გადის ეს ქვეყნები არის ისლანდია ნორვეგია შვედეთი ფინეთი დანია ჰოლანდია შვეიცარია ახალი ზელანდია იაპონია და სამხრეთ კორეა მე მაშინ სხვადასხვა გავაკეთე რომ ეს ის ქვეყნებია რომელიც ზღვის პროდუქტებით მარაგდებიან ძირითადად ამიტომ მათ ესე იგი იოდის დეფიციტი არ აქვს ამიტომ ისინი შრომის უნარიანები არიან გონიერები არიან და გონიერი ხალხი რა თქმა უნდა ყოველთვის მოძებნის გონიერ გადაწყვეტილებას და მართვაშიც მათ შორის და ესენი თითქმის იდეალური ქვეყნები არც ერთი არც გერმანია არც ბრიტანეთი არც ამერიკის შეერთებული შტატები იმ ქვეყნების სიაში არ შედის აი იქ სადაც ბედნიერების რეიტინგია იქ სადაც ჯანმრთელობის რეიტინგია იქ სადაც განათლების რეიტინგია და ასე შემდეგ ესე იგი ორი გზა მიდიოდა ერთი ეს კანონით რომ გინდა თუ არა ესე იგი თუ არ გინდა რომ ეშაფოთზე ახვიდე გადაიხადე გადასახადი და მეორე გზა როდესაც აი ამ განმანათლებლებმა რომ ადამიანებას სულიერება და თქვენ თუ გახსოვთ ალბათ თქვენც გაივლიდით ამას ისტორიაში ის ვოლტერი რო იყო ვოლტერი 20 წელი იბრძოლა იმისათვის რომ ვიღაცა კატორღაში უსამართლოდ მოხვედრილი კაცი გაენთავისუფლებინა და მიაღწია ამას ეს ხო 1700 რაღაც ბოლო წლებში იყო ხომასია მე-18 საუკუნის ბოლოში და იქ ეს აი იმათ კანონის ძალით
შეძლეს და გაამართლეს 20 წლით და 20 წელი უკვე რომ იმყოფებოდა ისეთი კაცი. ესე იგი, იმის თქმა მინდა რომ იმ დონის სასამართლო ჩვენ დღესაც არ აგვაქვს. დღეს ნებისმიერ კაცს თუ უნდა ვიღაცას ის იმას გაკოჭავს და ჩააგდებს იქ. ახლა საით მემყავს. ესე იგი, ახლა ვიფიქრე და შემეცოდა ბატონი ბიძინა, ამას ვაბრალებთ ყველაფერს და ახლა ბიძინას ადგილზე სხვა რო ყოფილიყო რა სიზამდა. იგივე სიზამდა. მე დღეს რო კარგად დავფიქრდი, ნებისმიერი დღეს ოპოზიციონერი, რომელიც აი ასე გულამთებული, თანაც ახალგაზრდა იქნება თუ ძველგაზრდა, იბრძვის ბიძინას წინააღმდეგ და თავის დროზე მიშას წინააღმდეგ იბრძოდა, ის რომ მოვა დიდი ალბათობით ისეთივე გახდება. აი მე თქვენ როგორც მოაზროვნე კაც, დიდი გამოცდილების მქონე კაც, მინდა დაგისვათ კითხვა ასეთი. ნუ თუ არ არის შესაძლებელი, თუნდაც თეორიულად ქაღალდზე შევქმნათ ისეთი სისტემა, რომელიც აიძულებს ადამიანებს არ აყვნენ თავიანთ ბუნებრივ მოთხოვნას. ბუნებრივი მოთხოვნა ეს იყო სხვაზე მდიდარი, ბუნებრივი მოთხოვნა იყო სხვაზე მაგარი, ის ჩააჩოჩო, გადააგდო, თუ გეყოფა ვაჟკაცობა, მოკლა კიდევაც და შემდეგ და აი რაღაცნაირად სისტემა რო შევქმნათ. მე აქ გამოვდივარ იქიდან რომ აი როგორც მართვის დარგში მომუშავე კაცი, მე ბევრჯერ მithქვამს, ახლაც გავიმეორებ რომ მართვის სისტემებში ცნობილია რომ ყველაზე არასაიმედო ელემენტი არის ადამიანი. ადამიანი არის ყველაზე არასაიმედო ელემენტი. ამიტომ თუ გვინდა რომ მართვის სისტემა საიმედო იყოს, იქ ადამიანის როლი მაქსიმალურად უნდა იყოს ამოგდებული და იქ რაღაც ალგორითმები, მექანიზმები და თუ ეს ტექნოლოგიური პროცესია, იქ უკვე მექანიკური ნაწილებიც უნდა მოქმედებდეს. და თუ ეს სახელმწიფო არის, მაშინ აი ეს კანონების სისტემა და ისეთი სისტემა, რომელიც არ იქნება დამოკიდებული ერთი თაობის ხელმძღვანელებზე. საქმე იმაშია, რომ კაცი რომ მოდის ხელისუფლებაში, ის ამ ხელისუფლებას აძლიერებს და რახან ის ამას სიხარბის გამო აკეთებს, ამისთანა ხარბ ადამიანებს ეძებს და იმათგან ქმნის ერთგულ არმიას და ნებისმიერ ჭეშმარიტებას ესენი გადათელავენ. თანაც ესეთი ადამიანები უფრო ძლიერები არიან. აი თქვენ წარმოიდგინეთ ახლა იგივე აი ისტორიიდან ავიღოთ მხატვარი მადელიანი. ახლა იყო პიკასოც და იყო მადელიანიც. ახლა მადელიანი იყო აბსოლუტურად უსუსური დაუცველი ადამიანი. ამიტომ სიღარიბეში მოკვდა. მაგრამ პიკასო იყო ის მხატვარიც კარგი იყო, მაგრამ ამავე დროს მებრძოლი იყო და თავის ინტერესების დაცვაც შეეძლო. აი ამ დროს იმ პერიოდში რო ყოფილიყო რაღაცა სისტემა, სადაც აი ეს ორი მოღვაწე თავისი ინტელექტის და მის მიერ შექმნილი შრომის შედეგად იქნებოდა დაჯილდოებული, იგივე ანაზღაურებით, ისინი ერთ დონეზე უნდა ყოფილიყვნენ. მაგრამ ერთი იყო ღატაკი და სიღატაკეში მოკვდა, მეორე იყო მილიარდერი, მილიონერი იმ დროის და ფუფუნებაში იცხოვრა მთელი ცხოვრება. აი ამიტომ არის საჭირო ეს სისტემა. ამიტომ არის ეს სისტემა საჭირო და მე ვფიქრობ, რომ ასეთი სისტემის შექმნა შესაძლებელია. თქვენ როგორ ფიქრობთ? არის შესაძლებელი. მე დავინახე ეს ბატონობაში, მე საკუთარ მაგალითზე შემიძლია ეს გითხრათ, როდესაც 2003 წელს მე მანამდეც ვიყავი მინისტრი იუსტიციის 93 წლებში და ნუ გამოცდილება მქონდა, იმიტომ რომ მაშინაც იწყებდით რეფორმების გაკეთებას და ძალიან ვერ რაღაცა მოვასწრდით, მაგრამ ნუ მაშინ სხვა დრო იყო, ვერამ ჩვენი ურთიერთობები ევროპასთან, ამერიკასთან ძალიან სუსტი იყო. აი 2003 წელს, როდესაც შეიცვალა და როდესაც მოვიდა ახალი ესეთი ენთუზიაზმი სხვათა შორის, მაშინ თვითონ თავად სააკაშვილიც ძალიან მომდევნებული იყო, ეხლა მე არ ვიშობდი მაგას, მე აქ მოხდი ესეთ
რაღაცა ჩემი სტატიების გამო რომელსაც წერდი რეფორმებზე სიმართლე გითხრათ და ეს პირდაპირ დამეჯერა თქვენ ამას წერდით აი ადვოკატურაზე ამას წერდით სასამართლოზე პროკურატურაზე და ასე ვთქვათ დაგვიდექით გერთით და ნუ მე ახალგაზრდები რომ ნახე მაგრამ სულიად ახალგაზრდები ჩავთვალე რომ მე უნდა დამდგარიყავი ამის გვერდით და ეს მართლაც ასე მოხდა ჩვენ მაშინ საოცარი რეფორმები გავატარეთ თქვენი მონამორჩილი უზენაეს სასამართლოს ამჟამადაც იყო ვიც ახლა გესაუბროთ ხო მაშინ დაწერილი კანონით მუშაობს დღეს ჩემი ხელმძღვანელობით შექმნილი ამ კანონით მუშაობს დღესაც უზენაეს სასამართლო მაგრამ სააკაშვილის ყველაზე დიდი შეცდომა სწორედ ის იყო რომ ეს არ მიიყვანა ბოლომდე მეც არ მაცალა სიმართლე გითხრა ერთ ადგილზე მუშაობა და აი ეს ასას ხამეებს ვათენებს ვაკეთებდით იმიტომ რომ ნახეთ პარადოქსი როგორ არის არ მიიყვანა ბოლომდე დამოუკიდებელი სასამართლოს შექმნა და დღეს იმ მოსამართლემა დაიჭირეს და ზის ციხეში თვითონ იმ სასამართლომ რომელიც არ მიიყვანა ბოლომდე არ მომიშმინა ათ მე მას ეჩქარებო და ძალიან ჩქარა მე ხარ მინიმუმ ვითხოვე 5 წელი და ეს ძალიან ცოტაა სასამართლოს რეფორმირების დღეს შენ გიჟი ხო არ 6 თვეში უნდა მიიღო და არ მიიღეს ახლა რაც მიიღეთ სამწუხაროდ რაც მოაქვს ეს არის კატასტროფა ყველაფერი თავიდან არის დასაწყები ხო მაგრამ რისი თქვა მინდა რადგან სასამართლოზე შევჩერდით აი თქვენ ძანეთ ამერიკა ხო იქ გარდა იმისა რომ მათ კანონის უზენაესობა გამოაცხადეს მთელი აქცენტი გააკეთეს სასამართლოზე ამერიკის დამოუკიდებელი სასამართლო არის სამაგალითო მთელ მსოფლიოში და ეს ახლაც კი როცა ტრამპი არ მოწონს ბევრს მეც არ მომწონს მართლა გითხრათ მისი ნაჩქარევი ეს გადაწყვეტილებები საერთაშორისო სამართალს აცნობს აკეთებს აცნობს რაღაცა რომელიც არ არის ამერიკის დამფუძნებელი მამების გზა მე ძალიან კარგად ვთქვი ამ თეორიას და ეს არ არის ის გზა რასაც თომას ჯეფერსონი და მისი მაშინდელი დამფუძნებელი მამები ოცნებობდნენ ხო და ასეთ ვითარებაში რა ხდა ამერიკის უზენაეს სასამართლომ გაუქმა მას აი ტრამპს გაუქმა გადაწყვეტილებები ტარიფების შესახებ აი ეს არის სასამართლო აი ეს არის სისტემა რომელიც მიუხედავად აი ეს თუნდაც რაღაც ტირანული გადაწყვეტილება აი თავარი კითხვა აი ამ თქვენს კონტექსტში რატომ არ მიგაყვანიათ როგორ ფიქრობთ აი რითი ხელმძღვანელობდა სააკაშვილი როცა თქვენ შეგიშალათ ამაში მე დამარქვეს რომ ვიყავი ძალიან ნელი კონსერვატორი და არ მაჩვენებდნენ ერთ ადგილზე მართალი გითხრა თავას 7 თუ რაღაც მაგალითად უზენაეს სასამართლოში 10 წლით ვიყავ არჩეული 1 წელი ვიმუშავა მე გადამეყო სიუცის მისია მე უშუალოდ მე მანდელში ვიყავი და ანუ სააკაშვილი თვლიდა რომ ყველაფერი უნდა ჩქარამამხდარიყო ეს არის მისი თავარი შეცდომა რაღაცა მე თუ მკითხავს კაცი რომ მე არ ვეთანხმები იმას რომ ის ან კორუმპირებული ხოლმე დაადასტუროთ რომ მას არანაირი ქთამები არ აუღიეს კორუფციაში ნამდვილად არ ყოფილა გარეული ეს დრომას დაადასტურა თვითონ ხო ისინი მითოლოგიები მაგრამ ნახეთ მისმა ასეთმა არასწორმა საკადრო ასე ვთქვათ გადაადგილებებმა და აი სიჩქარემ ყველაზე მეტმა გამოუცდელობა მას ის ძალიან ახალგაზრდა იყო 35 წლის გახდა პრეზიდენტი ხო გამოუცდელობა საშინელი სცენია ყველაფერთან ერთად ხო მაგრამ პრაქტიკულად მიიყვანა იქ რომ ზოგიერთი მისი მინისტრი გახდა სამწუხარო უკვე შეცდომების სერიოზული შეცდომების დამშვები მათ შორის ადამიანის უფლებების დარღვევაში ხო ვიხილეთ მე 2007 წელს ზუსტად ამის გამო იქიდან წამოვედი 2007 წელს მე უარი თქვი აღარა და საერთოდ დავანდებით იმის მე რაც მიმუშავე სახელმწიფო სამსახურში ასად ზუსტად ამის გამო იმიტომ რომ ციხეებთან მიმართებაში სასწაული რაღაცა გავაკეთეთ მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩამომოცილეთ ძალიან მინდოდა რომ დამოუკიდებელი საგამოძიებო კომიტეტი გქონოდა ყველაფერი მომამზადეთ ამისთვის ორი მედალი მაქვს მიღებული ევროპარლამენტის რომაზე აი ამ პროექტების ადგენისთვის და მისი ფაქტობრივად იქამდე მიყვანს ჩვენ მაშინ 2006 წელს როდესაც მე ვიყავ ის აქ იყვნენ ევროპული ესე იგი ევრომიშენ ერქვა რომელსაც აი რაზეც ჩვენ საუბრობთ rule of law mission და ამას 27000 მაშინ 27 მილიონი აფინანსებდა ევროპა ოღონდ ჩვენ მაშინ პირველი ტრანში მოგცეს 250,000 ევრო და ეს რომ ბოლომდე თარობას მieყვანა ანუ მიშა სააკაშვილს მieყვანა ბოლომდე 270 მილიონი მიიღებდა ამის ცხოვრებაში დანერგისთვის საქართველოს რომ ჩვენ ყველა გამართული სახელმწიფო და ეს ფაქტიურად დაიბლოკა. ეს დაიბლოკა.
მე წამოვედი, ეს დაიბლოკა და არავინ არ მიიყვანა აი ბოლომდე. ავხსნათ როგორმე რა უდევს საფუძვლად აი ასეთ არა ოპტიმალური როგორ შეიძლება ამას უდახო ესე იგი რა დღეს თვითონ აბობს ამას სააკაშვილი რეაქციას ყურადღება არაერთ ინტერვიუში თქვა რომ ბევრი შეცდომა დაუშვი შეცდომა დაუშვი რომ სასამართლო ეს უბრალოდ შეცდომად შეიძლება აი გულწრფელად აბობს ის ამბობს ის ხედავს თვითონ ეს ხომ არ გამომდინარეობს იქედან რომ ისევ მისი სიხარბიდან გამომდინარე უნდა ერთპიროვნული ხელისუფალი ყოფილიყო და არავის არ შეეშალა ბაცუ მაგისობა არ იყო მართალი ბიზანდებით აი მაშინ დაგეთანხმებით მას ჰქონდა ეს ავტორიტარული მისწრაფებები და ამას მე რამდენიმე მქონდა ამის უფლება მასთან მელაპარაკა პირში მეთქვა ეს ყოველთვის და ამას იმირცხნდა რომ მე მეჩქარებ მე არა მაქვს მან კონსტიტუციაც არასწორი ცვლილებები შეიტანა კონსტიტუციაში თავისი ავტორიტარული როლი გაზარდა ესეც შეცდომა იყო იმიტომ რომ ის მე გამოიყენეს და დღეს ამან საერთოდ კატასტროფული სახე მიიღო სასამართლოში სახელმწიფო ინსტიტუტში და ყველგან იქიდან დაიწყო სწორედ რომ მას უნდა და ერთპიროვნული გადაწყვეტილებები მიიღო და აკეთებდა კიდევაც ამას და ამან მიიღო მე ის სახე რომელსაც თვითონ დააგვაჩენები არიცოდა რომ ერთი კაცი ვერ იქნება უკეთესი მართველი ვინმე კოლექტივი ძლიერი კოლექტივი ხომ იცოდა და რატომ გააკეთა ეს არ მიზანა ხალხით ამ დაბლობით ველაპარაკო მაგრამ მე ყველაზე გამოცდილი ვიყავ თვითონ იზახდა დასაწყისში რომ ნეტა ორი კემულარი ამყავდეს რამდენ ამას გავაკეთებდით უფრო სწრაფადო ანუ ვიცოდა ამის ფასიც ჩემი გამოცდილების ყველაფერი მაგრამ მე წამოვედი იქიდან მაგალითი არ არის ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი ყველაზე მეტად ვინც მუშაობდა მაშინ ევროპულ სტრუქტურებთან მიყიდეთ უამრავი ფასიანი საჩუქარი გვაქვს მიღებული ევროპარლამენტში აი რეფორმების დანერგისთვის იუსტიციის აი საჯარო რეესტრის რეფორმიდან დაწყებული ეს ყველაფერი ჩემი გაკეთებულია პირდაპირ ვინ არ იბრალებს მაგას დღეს მაგრამ ეს ჩემი დაწყებულია პირველი ნიუტიუდები მაშინ გავაკეთეთ ხომ ევროკავშირის დახმარებით სწორედ ასეთ ვითარებაში მე წამოვედი ეს 2007 წელს როცა ზენიტში იყო რატომ იმიტომ რომ მე ხედავდი რომ ყველა რეფორმა დაიბლოკა 4 წლის მე 4 წელი იყო ეს ენთუზიაზმი ნუ გაიდა ავანებოდ ეს იყო ამის გულისთვის ყველა თითქმის ციხეში მოხდა ხო ყველა ეს ხალხი ვინც ეს რეფორმები დაიწყო თავდაცვალად იყო მე მოხდა ყველა ციხეში სააკაშვილი დღესაც ციხეში ხო მაგრამ ახლა რა ხდება მოდი გავდმოვიდეთ აქეთ იმის მე გავიდა ხო მაგეთ 17 თუ 18 წელი მე ვამბობ 2010 წელს ხო 16 წელი გავიდა ის მე როცა მზად იყო თუნდაც ავიღოთ ერთ თავისუფალი ყველასგან დამოუკიდებელი საგამოძიებო კომიტეტი რომელიც თემ სოფლიოშია რომელიც აი ამ ანტიკორუფციულ ბიუროს წარმოადგენს ფაქტობრივად და არ არის დამოუკიდებელი დღეს ეს ანტიკორუფციული ბიურო სად არის დღევანდელ ხელისუფლებაში უშიშროების სამინისტროში რომლის მინისტრიც 6 წელი ვინც იყო ვისთვის არის დღეს დაჭერილი კორუფციით ქტამი აიღო ვიღაც არაბისგან თუ თურქისგან აღარ ახსოვს ხო დიდი რაოდენობით მილიონობით ხო ანუ თუ რუსეთშიც კი ხო აი ამ კორუფციული ძალიან სერიოზული პრობლემების ქვეშ მოქცეული ავტორიტარული ქვეყნის იქაც კი არსებობს სლესტვენი კომიტეტი ქვია რომელიც 10 უწყებაში არ შედის დამოუკიდებელი აბსოლუტურად დამოუკიდებელი რა გახდა ეს საქართველოში ამდენი ხნის განმავლობაში ეს გამზადებული იყოს ყველაფერი ხოლმე უკვე ფაქტობრივად ჰარმონიზებული იყო დასავლურ სისტემასთან ხო აი უკრაინაში ამოქმედდა მიუხედავად იმისა უკრაინას კიდე ბევრი აქვს ამ მიმართულებით გასაკეთებული მუშაობს ძალიან სერიოზულად ანტიკორუფციული ბიურო და აი ძალიან ბევრი ოლიგარქი მათ შორის ძალიან მსხვილი ყველაზე მსხვილი ოლიგარქები 4 უკვე ციხეში წედა სწორედ ახალგაზრდები არიან სულ არის აბსოლუტურად დამოუკიდებელი მათ მოიწვიეს ექსპერტებად ამერიკის ევროპის სპეციალისტები რომელიც მუშაობენ პირდაპირ იქ მუშაობენ ამ ბიუროში ეროვნული ანტიკორუფციული ბიურო რა გახდა რომ ამის მსგავსი ანალოგიური იყოს თბილისში ანტიკორუფციული არამარტო ბიურო გააკეთეს სასამართლო გააკეთეს სპეციალურად უკრაინაში კიევში მუშაობს ანტიკორუფციული სასამართლო იმიტომ რომ ეს სპეციფიური დარგია გამოძიებაში და განხილვაში აი ეს ყველაფერი მაშინ რო გაკეთებული იყო წინა ხელისუფლებაში იქნებოდა იდეალური და იქნებ 10 წაეგო არჩევნები და 10 ჩავაგდნილიყავით იმ დღეში რა დღეში სახლავად სამწუხაროდ იმიტომ რომ დღეს სახელმწიფო ინსტიტუტები ფაქტიურად არის მეტაცებული ზუსტად ნეპოტიზმით თქვენ ზანად აბსოლუტურად სწორად ეს ჩემიანია ეს ჩემი დიშვილია
ეს აგერ ამ კაი ბიჭის მამიდაშვილია, აი ასეა დატაცებული ეს სახელმწიფო ინსტიტუტების სამწუხაროდ, ხო? ეხლა თვითონ დაიწყეს ამ ხალხის დაჭერა. არ ვიცით ხო, რომელ მინისტრებს დაიჭერენ? თვითონ მე რაც მაქვს შეგიძლია ინფორმაცია, ზოგი ჩემი სტუდენტია ყოფილი, ზოგი ისეთი ვინც მუშაობდა, მაგალითად დღევანდელი განათლების მინისტრი გივი მიქანაძე. ჩემი მოყვანილია. მე ვიპოვე არასამთავრობო ორგანიზაციაში კონკურსში, ვეძებდი სწორედ და ევროპაში ციხეების სპეციალისტია სხვა შორის. არ ვიცი რა ნიშნავს ამათ განათლების მინისტრად, მას სადოქტორო აქვს დაცული ციხეების სისტემა ევროპაში. და ეს შეთვის უნიკალური, რომ ჩემთან შემოდიოდა ციხე. შაშკენი ყავდათ ისე არის. აი მე მოვძებნე ეს სულად ახალგაზრდა ბიჭი, მოვიყვანე და ავიყვანე ის ჩემი მოადგილეები ის სამსოში. და ჩავაბარა ეს სისტემა. საჯელახსულების სისტემა და მინდა გითხრათ რომ მუშაობდა ძალიან კარგად. ჩვენ ამ რეფორმებს ვატარებთ. ეს არის ურთულესი რეფორმა და კაც ქონდა ევროპული გამოცდილება. დაცული ქონდა ხარისხი, უნიკალური ხარისხი. რა ნიშნით არის ახლა ეს დღეს განათლების მინისტრი, ციხეების სპეციალისტი. ეს სხვა თემა, მაგრამ ისი თქვა მიდა. ესე იგი რაღაცა მე ვერ ვიტყვი რომ ახლა ის იმდენად ვიცნობი ახალგაზრდა კაც ხო რომელიც მუშაობდა ის ან კორუფციაშია ჩართული ან რამეში მაგრამ და განათლებაც აქვს უდაოდ განათლებაც აქვს მიღებული მაგრამ აი ასე სულიად უცნობ ხალხს მხოლოდ იმიტომ რომ მათ ჰქონდა ცენზი მათ ჰქონდა სწორედ მორგებული პროფესიული უკვე განათლება მიღებული მოყავდა სვამდით მაგრამ ის არ გაგრძელდა ის არ მივიდა ბოლომდე დღეს ჩვენ პრეზიდენტი ყავს, რომელსაც არ აქვს საერთოდ უმაღლესი განათლება და გვიმტკიცება, რომ პრეზიდენტს არ ჭირდება თურმე. ასად აწერია. ნახე როგორ მოვიდა და კანონ შემოქმედს, ის კანონ შემოქმედი ხო ადამიანია, ადამიანების ჯგუფია. რომ ჩაეწერათ კანონში, რომ ქვეყნის პრეზიდენტს უმაღლესი განათლება უნდა ჰქონდეს. ეს პათოლოგია იქნება რაღაცა ხო, ზე უნდა ამოდიოდეს იქ რაღაც მთვარე თეთრი უნდა იყოს, რაღაც ამის მსგავსი რაღაცები კანონში ხო არ იწერება, ხო, საყოველთაოდ ცნობილი ფაქტი. რომ პრეზიდენტს უმაღლესი განათლება უნდა ჰქონდეს, აწერია კანონში. კონსტიტუციაში აწერია. აი, აქამდეც ვართ მისული ბატონო ვახში. მე კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ თუ სისტემური მიდგომა არ გვეთა სისტემური ესე ქვეყნის თავში სასამართლო, რომელიც არავის არაფერს არ აპატიოს, დაუსჯელობის სინდრომი არის ყველა ავადმყოფობის სათავე. კორუფციული თქვენ გახსოვთ ჩვენ ძველი თაობის ხალხი ვართ საბჭოთა კავშირის დროს მიწერა პრიპისკაია ხო რუსულად სიკვდილით ისჯებოდა ну коррупция 100.000 კორუფციის ყველა საშინელი სახე იყო იმიტომ რომ ეს იყო უსაქონლო ოპერაციები ანუ ეს აკეთებოდა ხელფასზე ხალხი აკეთებდა კორუფციით აი ნახეთ რატო ჯიდნენ ისინი სიკვდილით რომ ვიღაცა ჩინოვნიკი უკვე ზევიდან დაშვებული ბიუჯეტით დაშვებული იმას რომელიც არ მივიდოდა ხალხამდე ამის გამო ჯიდნენ სიკვდილით და აქ რა ხდება სტატისტიკით კვებავენ რომელიც თავიდან ბოლომდე არის ტყუილი ყველა მახსოვს აღარ მახსოვს გვარი მაგრამ რომ სტატისტიკას მეზავს რო ეძახდა ხო ყველაფერში შეიძლება გამოიყენო ყველაფერი შეიძლება სტატისტიკით აი თქო გააправო და თქვა და ათქმევიო სტატისტიკას რომ აი თურმე ჩვენ თურმე დღეს აყვავებულ ქვეყანაში ცხოვრობ ჩვენი სტატისტიკის მიხედვით და ორ ნიშნას დაგვაქვს ეკონომიკის და ასე შემდეგ ნუ სისტემა გასაგებია მაგრამ აი როგორ აუხსნათ ხალხს რომ აი ეს ნეპოტიზმი და კორუფცია ეს არის ყველაფრის საწყისი ყველა უბედურების საწყისი რომელიც ჩვენს ქვეყანაში ხდება არანაირი იქ რუსეთომეობა ევროპელობა ისპელობა შენ შიგნით ხომ უნდა გქონდეს სისტემა მართვის სამართლიანი სისტემა აი მე ერთ მაგალითი მინდა გავიხსენო ჩვენი ისტორიიდან. აი ახლა ხან ვიღაცამ დაწერა რომ აუ რა კაცი იყო და ესე იგი მჟავანაძეს იგონებს და მჟავანაძეზე რომ მჟავანაძის პერიოდში გათახსირდა უმაღლეს განათლების სისტემა. მე ვფიქრობ დარწმუნებული ვარ ის რომ დღეს აი დღეს მე ბიძაშვილმა დამირეკა ცუდად არის რაღაცები მევიდა აუ ექიმია თვითონ და ექიმებმა ურჩის თურქეთში უნდა წახვიდე. ასეთი დასკვნა ბევრს უთხრეს და მეც ეს ვიცი რომ ვიღაც ერთი უთხრეს თურქეთში წადი აქ ამას ვერ მოვლი.
ესე იგი, რა ხდება? ის რომ 50-იან წლებში მჟავანაძემ სამედიცინო სისტემაში ამხელა კორუფცია დაამკვიდრა, გახსოვთ მისი ცოლი განაგებდა ამას თლიანთლიანად. ამ ჩვენს სამედიცინო ინსტიტუტში ეწყობოდნენ ლიმიტი ჰქონდათ რაიკომის მდივნებს, ყველა რაიკომის მდივანს უფლება ჰქონდა ერთი შვილი მოეწყო სამედიცინო ინსტიტუტში. აი მეორე შვილს ვერ მოაწყობდა, მე ვიცი ერთი დები არიან და ერთი ექიმი გაიზარდა და მეორე მაშინ რა ქვია ვეტერინარულში მოაწყვეს, იმიტომ რომ რა იქ უკვე ერთი მოგიწყვეთო და გეყოფაო და მეორე იქეთ გაუშვეს. ამ დროს შეიძლება ეს უკეთესი ექიმი გამხდარიყო და ამ შემდეგ. ესე იგი ჩვენ დღეს რამდენი, ესე იგი 50-დან რამდენი გავიდა 70 წლის შემდეგ ვიმკით იმ ერთი კაცის კორუფციული მოქმედების შედეგებს. ჩვენ არ აგვყავს კარგი სამედიცინო პერსონალი. ჩვენ აქ-იქ არიან, რა თქმა უნდა, გამორჩევლები არიან, მაგრამ ჩვენ ყველა სერიოზული პრობლემის დროს ვიხედებით იქეთ უცხოეთში. ნუ ახლა ევროპას თავი დავანებოთ, უკვე ყველანი გავდივართ თურქეთში და იგივე 50-იან წლებში ქართული სამედიცინო სკოლა გაცილებით მაღლა იდგა თურქულ სამედიცინო სკოლაზე. ესეც ცნობილი ფაქტია. ესე იგი ის რომ დღეს რაღაცას კაცი ქრთამის გამოისობით შეცვლის, იმის შედეგებს მერე იმკის ქვეყანა. თქვენ შეხედეთ რა ხდება, ესე იგი ფულის სიყვარულით. იმ ქალმა ეს ფულის სიყვარულით გააკეთა. ცეკას პირველი მდივანი ვარო და ჩემი ბიზნესი უნდა მქონდესო და გააკეთა თავისი ბიზნესი. მერე ამას მიყვა მეორე, მესამე, მეოთხე. ფულის სიყვარულით პოლიციელი არღვევს კანონს და აი ის რასაც მიტინგების დარღვევის დროს აკეთებდნენ, ყველა შეიძლება არა, მაგრამ უმრავლესობა კანონს არღვევდა. ფულის სიყვარულით, იმიტომ რომ ამისთვის პრემიას აძლევს და ეს კიდევ უკვე დანაშაული კვადრატშია, იმიტომ რომ ხელისუფლებისგან მოდის. ფულის სიყვარულით ყიდიან ადამიანებს ხალხო, ექიმები დღეს ვიღაცა აღმოაჩინა და დაურეკა ვიღაცამ და მე შენი შვილი ვარო, 28 წლის ვარო, 28 წლის წინ რომ გითხრეს მოგიგდა შვილიო, ისა ვარო და ნუ ეს ფაქტია, უამრავი ფაქტები გასეთი. ეს ჩვენთან მხედრიონის და ეს პრობლემები 92 წელს შეიქმნა. მახსოვს მაშინ ზესტაფონში როგორ გაიტაცა, ჩუმად წაიყვანა თავისი მეზობელი ვიღაცამ და გაყიდა თურქეთში და იქ მონაწყავდათ რამოდენიმე წელიწადში და არ ვიცი მე გამოანთავისუფლეს თუ ყოველ შემთხვევაში ეს გახდა ცნობილი. ესე იგი მორალის მხრივ ძალიან დაეცა საზოგადოება და ეს ყველაფერი აი ამ ფულის სიყვარულით, აი ამ იმით რომ ყველაფრის всё дозволено-ს რუსებს რო აქვს ყველაფრის ის რო ვიცით მიღება და ეს ერთხელ ასეთი რაღაცა რომ მოხდა მთელი საზოგადოება უნდა დადგეს ფერზე, მაგრამ ჩვენ ამას არ ვაკეთებთ. და ახლა გვიგვირს რატომ აკეთებს ბიძინა და მისი ხალხი აი ასეთ ამბებს რასაც აკეთებენ ყიდიან ქვეყანას, ყიდიან ხეობებს, მთელი სიმდიდრები თვითონ ჩაიგდეს. ის ნამოხან ჰესი ვიცით რაც მოხდა და ბოლომდე არც ვიცით ახლა ვინ მოაწერა ხელი და ვისი იდეა იყო არ ვიცით. მოკლედ ყველაფერს კადრულობს გაბატონებული კლასი და კარგად რომ დაჯდა ვინმე აი რიგით ადამიანს მოუყვე ის არ დადგება ჩვენ მხარეს. აბა რა ქნასო ის უფროსი არისო და იმას აქვს ამისუფლება. ესე იგი ჩვენ აცდენილი ვართ აბსოლუტურად ადამიანურ კანონებს და ამ დროს ვიძახით ქრისტიანები ვარ და ქრისტე პირველ რიგში ამას გადაგებდა. რატო თქვა ქრისტემ რომ დიდარი კაცი სასუფეველში არ მოხდებაო? თქვა ხომ? რატომ თქვა? და იმიტომ რომ მან იცოდა უმალ აკლემი გაძრება ნემსის ყუნწში ვიდრე დიდარი მოხდება სამოთხეში. და იმიტომ რომ მან ეს ადამიანის ფსიქოლოგია იცოდა რომ თუ ადამიანს რამე არ აკავებს და იმ რამეში მე ის კანონები მაქვს ხელოვნებაში, ის აუცილებლად იკმაყოფილებს თავის მოთხოვნას. თავისი მოთხოვნა უფრო მდიდარი გახდეს,
უფრო შეძლებული გახდეს, უფრო დიდი უფლებების მატარებელი გახდეს და ასე შემდეგ. და ჩვენ კიდევ 21 საუკუნეში ვერ შევქმნით თუნდაც თეორიულად მაინც კანონები ისეთი, რომელიც ამას ყველაფერს აკრძალავდა და არაფრით არ მისცემდა ამის განხორციელების უფლებას. ეს ხომ უკვე ჩვენი სირცხვილია, ჩვენი ინტელიგენციის, ელიტარული წრეების, აი იმ ადამიანების, რომლებიც თვლიან, რომ თვითონ უნდა დაუწესონ საზოგადოებას ქცევის წესები. რატომ არ ვაკეთებთ ამას? და მივედით ახლა ჩვენ სწრაფად გადის დრო, მივედით იქამდე, რომ ამას პრინციპში ეშველება თუ ჩვენ სწორ ორიენტირებს დაუსახავთ ხალხს და აუხსნით, ხალხო არ შეიძლება სხვის ხარჯზე შენი ბედნიერების ესე იგი უზრუნველყოფა. არ შეიძლება ქურდობით გამდიდრებული კაცი ესე იგი ავტორიტეტი იყოს შენთვის. არ შეიძლება აი ის ვიღაცა რომელიც 100%-იანი მამაძაღლია, იმიტომ რომ მას ახლა ხელისუფლებაში აქვს ადგილი და ან კიდევ სიმდიდრე აქვს, რომ იმას ეთაყვანო და იმას ყველაფერი გაუპრავო და დაეხმარო, რომ მან თავისი ეს უკანონოდ შეძენილი. აი ამის ირგვლივ ხომ უნდა დაირაზმოს საზოგადოება. აი ჩემი თავარი ამოცანა და ის რომ აი თქვენთან ვიწყებ ამას და მე მინდა მთელი სერია გადაცემების ამას მიუძღვნა და მოვიყვანო ადამიანები. საქმე იმაშია, რომ აი ის არაჩვეულებრივი პიროვნება გოლდა მეირი ისრაელის სახელმწიფოს აი საწყის ეტაპზე რომ ხელმძღვანელი იყო და ეს მისი ფორმულა. მე დიდი ხანია ესე იგი სულ ამის ირგვლივ ვფიქრობ, რომ თუ გინდათ რომ შექმნათ სამაგალითო ქვეყანა და თქვენგან კი ან გარბოდენ, არამედ უკან ბრუნდებოდეს უკვე წასულები და რომ თქვენ გიამაყებოდეთ თქვენი ქვეყანა, თქვენ აუცილებლად და იქ ჩამოთვლილი აქვს ჯარისკაცი, ექიმი და მგონი პოლიციელი ყველაზე დაფასებული უნდა იყოს და მაღალი ხელფასები უნდა ჰქონდეს და ნეპოტიზმი და კორუფცია გაუტოლეთ სამშობლოს ღალატს. იქ არ იყო პრობლემა მის გაყალბებაზე არჩევნების, თორე იმასაც დაამატებდა. მე ვფიქრობ, ჩვენ უნდა დავამატოთ ეს манипуляციებით. აი ეს ღალატად უნდა ჩაუთვალოთ და რაც ყველაზე მთავარია, რა თქმა უნდა, ახლა ბევრს გაერცინება. წერე და იკითხეო, გეტყვის. ჩაუთვალე, შენ ძალა არ გაქვს, ის ვერ დაიჭერდა ასე. მაგრამ ჩვენ თუ იქ ჩავამატებთ იმ ქალბატონის, ახლა მე სულ ვფიქრობ, რა ბძენი ქალბატონი ყოფილა. მარტო ეს კი არ თქვა რომ ეს ცოდვა, ესე იგი სამშობლოს ღალატთან გატოლებული კორუფცია და ნეპოტიზმი, ეს ცოდვა შერაცხულ იქნას 7 თაობაშიო. ესე კარგად რო დაფიქრდეთ, მე ვინც გვისმენს და გვიყურებს, იმას გვეუბნებით, 7 თაობაში ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ დღეს ბიძინა რომ ღმერთად მოაქვს თავი და დარწმუნებულია, რომ ყველა ცოდვა მას ეპატიება და თუ ეს კანონი კანონად დაკანონდა საქართველოში, მას უკვე ეცოდინება, რომ მის შვილთა შვილს, იმის შვილს აკრძალული ექნება სახელმწიფო სამსახურში მუშაობა. თუ რა თქმა უნდა, ასეთი კანონი მივიღეთ, რომ ვინც გამოჭერილი იქნება ნეპოტიზმში, გამოჭერილი იქნება სამშობლოს ღალატში, კორუფციაში, მისი 7 თაობაში შთამომავლობას არც ერთს არ ექნება უფლება იმსახუროს სახელმწიფო სტრუქტურებში. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ უკვდავი არავინ არ არის. არავინ არ არის. შეიძლება მე გავიტანო ჩემი ცხოვრება, შეიძლება შვილიც უზრუნველყო, მაგრამ შვილი და იმის შვილების და იქ მერე წამოაყვედრიან ამას. დაუდებენ ამ დოკუმენტს და ეტყვიან, რომ ბაგერ ბაბუაშენს ასეთი სანქციები ჩაუდენია, ამიტომ ჩვენ იძულებული ვართ შენ უარი გითხრათ ამ ადგილზე მუშაობისათვის და ამ შემდეგ. ეს შეიძლება დაიხვეწოს, ეს შეიძლება დამუშავდეს კარგად. მე ვფიქრობ, რომ აი ეს მიმართულება
თუ ჩვენ არ გავაძლიერეთ და რაღაცნაირად არ შევქმნით ისეთი გაუსაძლისი პირობები აი ამ ხარბი ადამიანებისადმი. ხაზი მინდა გაუსვა, ხარბი ბუნებით არის ადამიანი, ყველა ხარბია. ჩვენ როცა ასეთი კანონის მიღებისათვის დავიწყეთ ბრძოლას, ჩვენ ამ დროს ჩვენ თავსაც გადავარჩენთ. იმიტომ რომ ჩვენ არც ერთმა არ ვიცით, ახლა მე არ ვიცი, აი თქვენ ასეთი არაჩვეულებრივი ბიოგრაფიის მქონე ადამიანი ხართ და თქვენ რომ დღეს ბიძინას უფლებებით მოგვევლინოთ, რაში წაგიცდებათ ხელი, თვითონაც შეიძლება არ იცოდეთ. და ეს ბუნებრივია. ეს ბუნებრივია. მე საკმაოდ მაღალი თანამდებობები მეკოვა და ანტონ სტენია ეს ხელი გქონდა. კარგით, ამაზე არის. რატომ აი მე მინდა გითხრათ თუ მაძლევთ უფლებას? კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რომ პირველი ჩემი აზრით თქვენ ახსენეთ ადამიანს ჩაბუდებულია სიხარბე. არა მარტო სიხარბე, დამნაშავე ძის კი, რა თქმა უნდა, ცხოველი. კი. მე კიდე ფროიდის ხო ადამიანი. ყველაფერია ჩემშიო. პირველი მუხლუჭი ეს გასობრიბებამ უკვე ძალიან კარგად დაინახა და ჩვენ შეგვიძლია რადგან თქვენ გოლდა მეიერი ახსენეთ ამ ზუსტად ისრაელის მაგალითზე თქვა სამხრეთ კორეის, იაპონიის, რომელიც ძალიან განვითარებულია, აი ძალიან განვითარებული ქვეყნები მოხდებოდა. ინტელექტი, განათლება, სამხრეთ კორეამ ყველაფერი ჩადო განათლებაში. მოაკლო ბიუჯეტში ბევრ ამას. ნუ სინგაპურმა იგივე სასწაული ხო დიდაც მოაკლო. ისრაელმა თინახე მიწა არ აქვს ისრაელს. 40 ქვეყანაში ყიდის ხილს, მწვანის. ისრაელი რომ მიწა არ აქვს ფაქტობრივად. განათლება. სასწაული სპეციალისტები მომზადდა. შექმნის ისეთი ტექნოლოგიები, რომელშიც ჰაერიდან რამდენიმე საფულიანი ბაღები აქვს. გაკეთებული სწორედ განათლების გამო, რომელიცაც გაასწრეს ძალიან ბევრ განვითარებულ ქვეყანას, ხო? საქართველოში ეს არის პირველი შეხა ნიველირებული და დასაბუნებელი უკან. ბავშვები უყურებენ, რა თქვენ ძალიან რომ ქურდები უკეთესად ცხოვრობენ. ქურდებს ლიმუზინები ყავთ. ხო? და რატომ უნდა მიიღოს იმან? თუ არ ისწავლი შეიძლება პრეზიდენტი გახდა. ხო? დაგაწინაურონ და გაგხალონ სულ არა შესაძ. აი ესა პირველი გოდროა თუ მკითხავს კაცი რომ ამას დასჭირდება მე თქვენ იცით ძალიან კარგად რომ განათლება იძლევა შედეგს 10-12 წლის მერე, ხო? ეხლა დაკარგული თაობა რომელსაც ამას უნერგავს რომ განათლება არაფერს არ მოგიტანს. აი ბიძა ისა და აგერ ჩვენი შეასრულე დავალება საარჩევნო იმაში იქ იმოძრავე. უბანზე იმოძრავე და მე დაგაწინაურდეთ ეგეთ დაგსვამ ცალღად. ეგრეთ წოდებულ ხო, ეს IPCP რაღაცა და 4000 ლარი გექნება ხელფასი არაფერში. აი ეს არის ჩემი აზრით თავარი უბედო. კორუფცია მარტო ფულის აღება არა. კორუფცია არ არის რაღაც ჯიბეში ფულის ჩადა. აი ეს არის კორუფცია. როცა სიპებში, აიპებში 4 მილიარდი იხარჯება ბიუჯეტიდან ლარი. ეს არის ოფიციალური მონაცემი. და არავინ არ იცის რამდენი, მაგათ 3 დღის წინ კითხულობდი გაშთა ინფორმაცია, რომ იმას აუდიტის სამსახურს დაუწერია, რომ ერთ-ერთ სახელმწიფო სამსახურს, რაღაც გაზის კორპორაცია ქვია, გაზის და ნავთობის, არავინ არ იცის რასაკეთებს, გაზი ჩვენ არ გვაქვს და ნავთობი საქართველოში, ხო? 7 მილიონი გაუწია 25 წელს პრემიის სახით. და ეხლა როგორც იქნა უზარმაზარი ხმაურის და ჩარევის და იმის გარეშე პროკურატურა მაძლევს საქმე, როგორც სხვა საქმეები არ გამოუძიათ, ესეც შემოვიდეო რა თქმა უნდა თაროზე, მაგრამ ერთ სახელმწიფო ორგანიზაციაში 7 მილიონი და აბსოლუტურად იქ წერია აუდიტის დასკვნაში რომ დასაბუთება არა. მე მიმაჩნია რომ ეს ხომ შეიძლება ყველა ნომინალური ნება რო კონდეს ივანიშვილს, რომ მოთხოვოს პასუხი. ნუ ივანიშვილს დავანებოთ თავი. გასაგებია რომ მაგას ჩვენ ვერ გამოასწორებთ, მაგრამ აი ახალი ჩვენ უნდა ველაპარაკოთ ამაზე. მე თქვენ ამაში გეთანხმებით. რომ საზოგადოებამ უნდა იცოდეს ეს ყველაფერი. თქვენ ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით. რომ კორუფცია ხრავს ყველაფერს. სიღარიბის ნომერ პირველი, ეს არა მარტო ჩემი სიტყვა, ნებისმიერ სახელმწიფოს წაიკითხოთ. ნებისმიერ სახელმწიფოში ერთ ძალიან ჭკვიან კაცს აქვს ნათქვამი, რომ თუ ქუჩაში მე უნდა მაგალითად ტაქსის ძღოლი უნდა მას რომ მე ორი დისერტაცია მაქვს დასული ტაქსის ძღოლი ეგ ამ ქვეყანაში კორუფცია. ეს ძალიან ჭკვიან ადამიანს ნათქვამი. არ მინდა მეკვლევებიო, ესე იგი ამ ქვეყანაში არის სერიოზული კორუფცია, ხო? არასწორად ნაციტება ძალიან ბევრი რამ არიან ადამიანები, რომელსაც განათლებული ადამიანები ტაქსზე მუშაობენ ამ მწვანეს ყიდიან,
განათლებლები მინისტრებად მუშაობენ, ხო? ესე იგი, აი ეს არის კორუფცია. ეს არის კორუფცია ნომერ პირველი, რომელიც თავიდან იწყება, მერე ქვევით ნაწილდება და უკვე სისტემის აი თქვენ მართვის სპეციალისტად კორუფცია, რომელიც მართვის მეთოდად არის გამოყენებული. შეიძლება ასე ვთქვათ, რომ მე ვმართავ კორუფციის მეშვეობით. ყველაფრის უფლება გაქვს და არია მე არ მიყალატო. ხო. პირველ. ანუ ეგრევე დაიჯერე, მოხდები ციხეში. და მე პირადად სახელმწიფო ეს არის მეწველი ძროხა, რაც გინდა წაიღე, სახლის აიშენე, 4 ლიმუზინი ყავდეს, ოღონდ მე და ჩემს პირად ინტერესებს არ ვყავარ. აი აქედან იწყება კორუფცია. მაგრამ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ. ეს კი ბატონო, დღეს ბევრი რამ შეიცვლება, მე მაინც დაწონებული ვარ. მე ვარ ოპტიმისტურად განწყობილი და უნგრეთი, აი ბოლო მაგალითი მადლებს ამის ფაქტობრივად უფლებას და საშუალებას, იმიტომ რომ არავინ არ მოელოდა რაც მოხდა უნგრეთში. არავინ. აცა ამერიკას უნდა ურბანიშვილს და თქვენ კარგად იცით, არც რუსეთს არავინ. მაგრამ მოხდა. მოხდა თანაც ისე მოხდა, რომ უნგრელმა ხალხმა შეძლო ეს მოულოდნელად სიურპრიზი იყო ყველას. და ჩვენი დღეს საქართველოშიც იქნება ასე. ამიტომ ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ ამაზე. საზოგადოება ახალგაზრდა ვისაც საშუალება გვაქვს რომ ეს უთხრათ, რომ ეს შესაძლებელია, იმიტომ რომ პესიმიზმი ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ სასუქი იქნება იმ სისტემისთვის დღეს და ისინი კიდევ უფრო გაიზრდებიან. ასე რომ მადლობა თქვენ რომ ამ თემაზე იწყებთ საუბარს. მე ეჭვი არ მეპარება რომ ჩვენ შევცვლით ამ ხელისუფლებას, მაგრამ მე ეჭვი მეპარება რომ ის იქნება უკეთესი. აი ესა უბედურება და სანამ ჩვენ შევცვლიდეთ, აი ახლა ამ თვეებში, სანამ ესენი მე და რატო ამბობთ ამას? ჩვენ ხო ვიცით, ჩვენ ხო გვაქვს გამოცდილება, მე იმიტომ მოგიყვანეთ 2003 წლის მაგალითი, რომ პრაქტიკულად არ შეიძლება პრეზიდენტი იყოს 35 წლის კაცი. ეს არ გამოიწვია. თქვენ ევროპაში გინახავთ სადმე 35 წლის კაცი. ეს უამრავი, ბატონ კოტე, ჩვენ ხო გახსოვთ აი რომ ვიწყებდით გადაცემებს, თქვენ მუდმივი წევრი იყავით ხო ჩვენი კოლექტივის 4 იურისტები და ეს ჩვენ ხო ჩვენ მაშინ უამრავი მაგალითი მოვიყვანეთ, როგორც მეცნიერული, ფიზიოლოგიური, რომ ადამიანის ტვინი ყოველ მხრივად განვითარებული და თავის თავში არსებული ინფორმაციის მაქსიმალურად მომხმარებელი ხდება მხოლოდ 60 წლის შემდეგ. ეს ფიზიოლოგიურად დაამტკიცეს ამერიკელმა ფიზიოლოგებმა და ამავე დროს სტატისტიკითაც ცნობილია, რომ ყველაზე უკეთესი მმართველები ყველა წამყვან ქვეყანაში არც ერთი არ იყო 65 წელზე ახალგაზრდა. იგივე გოლდა მეიერი 68 წელს იყო, 66 წელს იყო დეგოლი, 69 წელს იყო თუ 8 წელს ჩერჩილი, ადენაუერი 71-ის. ევროპაში დღესაც 60-ზე ნაკლები 10 ისა. არა, მე ვამბობ, ნაკლები 10 მმართველია 10. ახლა იქ მაკრონიც არის ის ახალგაზრდა მოვიდა, მაგრამ არავინ არ ამბობს რომ მაკრონი საუკეთესოა. არავინ არ ამბობს. აი საუკეთესო ვიცი. ყველაზე მეტი შენიშვნები სწორედ მაკრონის მიმართ არის დღეს ევროპაში. და სწორედ იმიტომ რომ აკლდა, გამოცდილება აკლდა. აქ ამ შემთხვევაში აი ფიზიოლოგიურად მე უკვე თქვი ხომ, ესე იგი რაღაც მიელინი გამოიყოფა 50 წლის შემდეგ და აი ეს მაქსიმუმს აღწევს 60 წლის შემდეგ და სამრეწველო დიდი ფირმების ხელმძღვანელობაშიც დადგინდა რომ ყველაზე უკეთესი მმართველები არიან 60-დან 70. დავაბრალონ რომ ახალგაზრდების მოსვლის წინააღმდეგ ახალგაზრდები უნდა იყვნენ მთავრობაში, მაგრამ გადაწყვეტილების მიღების დროს ისინი უნდა ექნებოდნენ სპეციალისტებს. გამოცდილ ხალხს აუცილებლად. ეს თავისუფლად, მაგრამ პირველი პირზეა ლაპარაკი. პირველი პირი უნდა იყოს დიდი გამოცდილებით და რომელსაც გავლილი აქვს ყველა ის გზა, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ შენ იყო წარმატებული ხელმძღვანელი. ამაშია საქმე და ამაზე მე მგონი არავინ არ კამათობს, იმიტომ რომ ეს ცნობილი ფაქტია. ნებისმიერ ახლა იმას ხელოვნურ ინტელექტს შეგიძლიათ კითხოთ და ის ამოგიგდებს, რომ აი ყველაზე წარმატებული ხელმძღვანელები ვინ იყვნენ. ასე რომ აქ ორი აზრი არ არსებობს, მაგრამ აი ის რომ ადამიანი ბუნებით ასეთია და ისეთი კანონები უნდა გქონდეს და ისეთი მორალური ატმოსფერო, რომ ამას ამ შენს სიხარბეს ინტელექტის საჭიროა დამეთანხმეთ. იმან უნდა დაამოხრუჭოს სიხარბეც,
ის დანაშაულის ინსტინქტით, რომელიც ზის თითოეულ ადამიანში ის გადაწიოს უნდა უკანა პლანზე. თორემ გეთახმებით ყველა ადამიანში ზის ეს. ხო, მაგრამ რადგანაც იმადზე ვერ ვიქნებით და ეს არა ქვია მაგას დარწმუნებული რომ ის შეძლებს წარმატებით ეწინააღმდეგოს ამ თავის ცუდ თვისებებს, ამიტომ არის სისტემური კანონები მისაღები, რომელიც არ მისცემს მას უფლებას საშუალებას იმ წითელ ხაზებს გაცდეს. რა თქმა უნდა, აი ეს არის და ჩვენი ამოცანაც ალბათ აი ამ ვისაც მე გულისხმობ რომ აი ინტელიგენცია და მეცნიერება და აი ჩვენ ამიტომ გვიწერია იმ ჩვენს იმიტომ ვაკეთებ ჩვენ სწორედ მეცნიერთა კონგრესზე აქცენტს რომ ეს არის ინტელექტუალური ძალა რომელიც ამ დაზიანებული აი ახლა ჩამოვთვალეთ რამდენიმე ხელისუფლების არა მარტო ამ ხელისუფლების მე ამაში აბსოლუტურად გეთანხმები ეს რამდენიმე ხელისუფლების ავადმყოფობა რომელმაც ახლა იჩინდა თავი ჩვენ ერთი და ორი გადაცემა არ გვეყოფა ამისათვის რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი თემაა ძალიან დიდი თემაა შეამონებთ და გავაგზავნოთ ეს ძალიან სერიოზული თემაა ძალიან სერიოზული მე ვფიქრობ რომ ჩვენ უნდა დავდოთ აი ეს პროექტი რომლის მიღების შემთხვევაში მართლაც მაქსიმალურად იქნება ქვეყანა დაცული ამ კორუფცია და დამღუპვით მე ერთ მაგალითს მოგიყვანთ ისე პრაქტიკიდან ერთი წუთით რომ აი ამ კორუფციის წინააღმდეგ შებრძოლებამ 2003 წელს 7 ლარი იყო პენსია. ბიუჯეტი 500 მილიონი იყო ბიუჯეტი გაახსოვთ ეს გაყინვა ერთხელ თუ რაც ხელფასსაც არასაც საშინელი უფრო უარესი იყო ვიდრე ახლა სხვადასხვა. და აი 5 მილიარდამდე ავიდა ერთ წელიწადში ბიუჯეტი. როგორც კი კორუფციის წინააღმდეგ პირველი სწორი ნაბიჯები გადაიდგა ფული მიმართა ბიუჯეტისაკენ უცებ გამოსწორდა ვითარება პედაგოგების ხელფასი, ექიმების ყოფა. ნუ მე სამწუხაროდ დამახიჯდა როგორც თქვით ერთმა, პირველი 4 წელი იყო საოცარი შედეგი. ანუ საქართველოში ეს შესაძლებელია, აი ამ მაგალითზე მინდა თქვა, ოღონდ სწორი ნაბიჯებია და სწორი კანონებია მისაღები და გადასადგმელი. დიდი მადლობა ბატონო კოტე, თქვენ დიდი მადლობა რომ გიყურეთ და ვისაც ეს თემა აინტერესებს, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ, ნებისმიერს მოვიწვევთ და ვილაპარაკოთ ამაზე. აუცილებლად უნდა გამოვასწოროთ ჩვენი მდგომარეობა ჩვენ თვითონ. დიდი მადლობა.